Hey, მენი კავარდა Galaxy S21 სერიის unboxing-ის მერე, როგორც დაგპირდით, გიბრუნდებით სრული განხილვით. სამივე smartphone-ს უკვე ერთ კვირაზე მეტია ტესტავ, ყოველდღიურობაში ვიყენებ, მაგრამ აქტიურად, რა თქმა უნდა, სამიდან ყველაზე მთავარს და მნიშვნელოვანს, S21 Ultra-ს, ამიტომაც ცოტათი უფრო მეტ ყურადღებას სწორედ მასზე გავამახვილებ, რადგან ზუსტად ეს ის smartphone-ია, რომლითაც შეგძლიათ დეტალური ფოტო გადაუღოთ თქვენი სახლიდან თვარეს ან თბილისიდან მყინვარწვერს. მოდი ყველაფერს თანმიმდევრობით მოგიყვებით და დავიწყოთ განხილვა. S21 სერია წელს ძალიან საინტერესო და განსხვავებული გამოდგა. თითქოს კომპანიამ აიღო და რაღაც ახალი სტრატეგია შეიმუშავა. პირველ რიგში ეს დიზაინიდან იგრძნობა. ალბათ დამეთანხმებით, რომ smartphone-ების ამოზნექილი კამერები ზოგადად საკმაოდ ამახინჯებს ვიზუალს, მაგრამ მათ სამწუხაროდ ვერ გავექცევით. Samsung-მა ამ ყველაფერს ლამაზი გადაწყვეტილება მოუფიქრა. კამერის მოდული გაერთიანა ალუმინის ჩარჩოსთან და კომპანია ამას კონტურკად კამერას უწოდებს და მე თუ მკითხავთ, ანუ ძალიან უნიკალურად გამოიყურება. ტელეფონის განუყოფელი ნაწილი და არა რაღაც უხერხულად ამოზნექილი თითქოს smartphone-ს მეორე smartphone უკვე მიაწებესო. ამ ყველაფერს დამატებული საინტერესო ფერები, განსაკუთრებით კი S21 Ultra-ზე, შავი ფანტომი, რომლის მატი შეფერილობა ყველანაირ მოლოდინს აჭარბებს და smartphone-ს ძალიან საინტერესო იმიჯს აძლევს. მატი ეფექტის ზურგი სამივე ტელეფონზეა ნებისმიერ შეფერილობაში. როგორც ჩანს, კაცობრიობა შეთანხმდა იმ ფაქტზე, რომ პრიალა მატერია პრემიუმ smartphone-ებს არ უხდება. წინაც და უკანაც smartphone-ები Gorilla Glass Victus შუშას იყენებენ, თუმცა სტანდარტული S21-ს პოლიკარბონატის ზურგი აქვს. მართალია შუშა მაინც შუშაა, მაგრამ ეს გლასტიკი ვიზუალურად განურჩეველია შუშისგან. ტაქტიურად კი სხვათაშორის ნაკლებად ცრიალაა. აი, პლუსი და ულტრა სასწაულად ცრიალაა და ლამის შემთხვევით ჩავატარე drop test-ი, ამიტომაც skins and case აუცილებლად გირჩევდით. სტანდარტულ S21-ებზე ეკრანი გადმოკეცვების გარეშეა, რაც სწორი გადაწყვეტილება მგონია. აღარ გვაქვს ფანტომური შეხებები და უფრო პრაქტიკულიც არის. S21 Ultra-ზე კი ძალიან მინიმალური გადმოკეცვა, რომელთან ანაც საერთოდ არ მქონია პრობლემები. ზომებს რაც შეეხება, 6.2, 6.7 და ultra-ზე 6.8 ინჩი. რასაკვირველია, საუკეთესო ეკრანები საუკეთესო სიკაშკაშით და ფერცაგადმოცემით. ეჭვიც რომ არ შეგეპარება, ისეთი ეკრანებია: პიკური 1300 ნიტი და 1500 ultra-ზე, რაც ყოველთვის მისასალმებელი სიახლეა ციფრებში. წელსიახლე ასევე ადაპტიური განახლების სიხშირეა 48-დან 120 Hz-მდე, რის ხარჯზეც ეკრანები უფრო ენერგოეფექტულები გახდა. Ultra-ზე კი ეს ციფრი 10-დან 120-მდე მერყეობს. Ultra ასევე ერთადერთია ხაზში WQHD+ რეზოლუციით და ამავე რეზოლუციაზე 120 Hz-ის მხარდაჭერით, რასაც ბევრი ითხოვდა დიდი ხანია. ეს სერიაში პირველად S21 Ultra-ს ასევე S Pen-ის მხარდაჭერაც აქვს, თუმცა იგივე ნოუთებისგან განსხვავებით ის აქ როგორც დამატებითი აქსესუარია და მას ცალკე შეიძენთ. S21 და S21 Plus კი Full HD+ რეზოლუციის ეკრანებზე ჩამოვიდნენ, მაგრამ სიმართლე გითხრათ, პიქსელებს აქ ვერც კი დაინახავთ. Ultra-ზეც კი რეზოლუცია Full HD+-ზე მეყენა და საერთოდ არ შეუწუხები ვარ. Ну, ერთადერთი ისაა, რომ YouTube-ზე 1080p-ზე უფრო დიდ რეზოლუციას ვერ ჩართავთ. ძალიან კარგი სიახლეა Qualcomm-ის ახალი თაობის თითისანაბეჭდი სენსორით, რომელსაც უფრო დიდი ფართობი უკავია ეკრანქვეშ და ბევრად სტაბილურად მუშაობს ვიდრე წინამორბედი. დაახლოებით გახსნის ალბათობის 98%-ით შევაფასებდი. სისწრაფეშიც მოიმატა. რადგან სისწრაფე შევეხეთ, წარმადობაზე გადავიდეთ და აქ გვაქვს უკვე Samsung-ის ახალი 5 ნანომეტრიანი Exynos 2100 პროცესორი, რომლითაც კომპანია გვპირდება, რომ მან ძველი Exynos-ების ყველა სისუსტე გამოასწორა, როგორც თუნდაც throttling-ი იყო, გადახურებისას შემცირებული წარმადობა, რაც საკმაოდ დიდ დისკომფორტს იწვევდა gaming-ის დიდხნიანი სესიების ან ძიმე გრაფიკული აპების გამოყენებისას. S21-ზე მსგავსი არაფერი შემჩნევია, სპეციალურად PUBG-ც კი ვითამაშე 2 საათის განმავლობაში, რომელიც ალბათ 1 წელი არ მითამაშია და სხვათა შორის 2 ხელი მოვიგე და მე აღმოვაჩინე, რომ ჩემ აკაუნტში არ ვიყავი დალოგინებული, რომ შედეგებით მეტრაბახა მეგობრებთან. Cool. I guess I'm just too tough to cry. Gaming-ის და მძიმე აპლიკაციების გარდა, დღითი დღე გამოყენებაშიც პროცესორი კარგად ართმევს თავს TikTok-ის დაუსრულებელ scroll-ასაც და ნებისმიერ რამეს. S21-ებში ოპერატიული 8 და შიდა 128 GB გვაქვს. Ultra-ში კი 12 და 256 GB. microSD slot-ი სამწუხაროდ ამოიღეს, მაგრამ 128 ან 256 მეხსიერება დარწმუნებული ვარ ყველას ეყოფა cloud service-ების ეპოქაში. თელამ ციფრებს Soft-ის გამოცდილებაც ემატება. One UI 3
პროგრამი Android 11-ის ზემოდან, რომელიც ზოგადი სტაბილურობით და სისწრაფით საკმაოდ წინ წავიდა. ანიმაციები კარაქივით დასრიალებს მთელ ინტერფეისში და რაიმე უაზრო გაჭედვას ვერსად შეხვდებით. ძალიან დასაფასებელია, რომ ამ ყველაფერს კარგად მიხედეს. საინტერესოა ელემენტი როგორია. რიცხვებით ის გაიზარდა სამივე მოდელში 4000, 4800 და 5000 მილიამპერი ულტრაზე. სამივე მოდელი ძლიერი დატვირთვით მთელი დღის განმავლობაში დაგიდგებათ გვერდით, მაგრამ აი ულტრას ელემენტი ძალიან კარგია და 8 საათის სკრინონს თავისუფლად მიძლებდა ხოლმე. დიდი ალბათობით ეგ ენერგოეფექტული LTPO ეკრანის დამსახურებაა, რომელიც როცა არ გჭირდება უხილავად ჩადის მინიმუმ 10 ჰერცზე. ამას კიდევ დამატებული 5 ნანომეტრიანი ჩიპსეტიც. სწრაფი დამუხტვაც ადგილზეა, თუმცა სამწუხაროდ ყუთში აღარ გვაქვს დამტენი და მისი ცალკე შეძენა იქნება საჭირო ან არსებულის გამოყენება. მე საერთოდაც უსადენოდ ვტენიდი და რამე ცალკე ბლოკი არც კი დამჭირვებია საერთოდ. გადავიდეთ ყველაზე საინტერესოზე. კამერა. S21 და S21 Plus-ის შემთხვევაში ციფრები არ შეცვლილა წინამორბედებთან შედარებით, თუმცა დიდი წინსვლავი გძენი ისეთ მომენტებში გადაღებისას, სადაც მაღალი დინამიური დიაპაზონია საჭირო, ანუ ზედმეტად გადანათებულ ადგილებში. ორივე smartphone-ი ძალიან კარგად იღებს, მაგრამ ultras მაინც ერთი ნაბიჯით წინ აყავს ყველაფერი. აქ უკვე Samsung-ის მეორე თაობის 108 მეგაპიქსელიანი ISOCELL სენსორია F1.8 დიაფრაგმით და ლაზერული ავტოფოკუსით. ტელეფოტო კამერა 3 ოპტიკურ ზუმს იძლევა. მეორე ტელეფოტო კამერა კი პერისკოპულია და 10 ოპტიკურ ზუმს იძლევა, რაც ძალიან მაგარ შედეგს იძლევა პრაქტიკაში. ამ ყველაფერს დამატებული 100 კოსმიური ზუმი და შეგიძლიათ თავისუფლად გადავუღოთ სურათები მყინვარწვერს ან მთვარის დეტალური ფოტოები. S20 Ultra-სთან შედარებით ზუმი ბევრად გაუმჯობესს და მომეწონა ასევე ისიც, რომ როდესაც მაქსიმუმზე დაზუმავთ, კამერა გიროსკოპთან ტანდემში მუშაობს და სტაბილიზაციას ბლოკავს, რომ კადრი არ გაგვექცეს. ბევრი იტყვის, რომ ამ ხელა ზუმი საერთოდ რა საჭირო, თუმცა გეტყვით, რომ 100 მაგი არის მაქსიმალური ნიშნულა. სამაგიეროდ 10 და 30 ჯერადი ზუმი საკმაოდ გამოყენებადია და სხვა smartphone-ები ასეთ ზუმთან ნახდად ვერ მივლენ ახლოს. საინტერესო რამე დაამატეს კიდე ultrafarto კუთხოვან სენსორზეც და ობიექტთან ახლოს მისვლისას კამერა ავტომატურად გადადის ultrafartoზე და ავტოფოკუსის ხარჯზე შეგვიძლია მაკროფოტო გადავიღოთ. შესაბამისად, დამატებითი მაკროკამერის დამატებაც აღარ გახდა საჭირო, რაც ძალიან პრაქტიკულია. ვიდეოს მხრივ არის ისევე 8K სამივე ტელეფონზე, თუმცა მაგას უფრო სტატიკური კადრებისთვის გამოვიყენებდი, რადგან 24 FPS-ში იღებს. სხვა დანარჩენ შემთხვევაში კი ვიდეო ამ smartphone-ებს Android-ებში საუკეთესო აქვთ. მოკლედ, Samsung-მა განვითარების წორგზას დაადგა და S21-ის ხაზი ამის დასტურიც არის. იმის მაგივრად, რომ 1000 რაღაც ახალი დაამატონ, რაც მეორე ყოველს დაავიწყდება, ამოცანად დაისახეს, როგორ გაუმჯობესონ ის, რაც უკვე აქვთ. ამატებენ ისეთ ტექნოლოგიებს, რაც ნამდვილად პრაქტიკულია, თუნდაც ენერგოეფექტული LTPO ეკრანი და ასევე გაუმჯობესეს 100 მაგი ზუმი, რომელიც მეგონა, რომ რადგან Note-ში აღარ იყო, აქედანაც ამოიღებდნენ, თუმცა მაინც არ დანებდნენ და მაინც მიაწვნენ ბოლომდე. განვითარების კარგი მაგალითი ასევე დიზაინია, რომელიც ნამდვილად დასამახსოვრებელი გამოუვიდათ და იმედი მაქვს, ზუსტად ასეთი დიზაინი იქნება Samsung-ის სავიზიტო ბარათი სამომავლოდ. ხო, გონი ეგაა. ეს საუკეთესო Android smartphone-ია ბაზარზე და მასზე სხვა არც არაფერი თქმის. შენ რას ფიქრობ? აუცილებლად გაგვიზიარე შენი თავჭილებები კომენტარებში, მე კი მომდენო ვიდეოში დაგიბრუნდებით. დროებით.